ჩვენ მშვიდობისა ძვირფასო მაყურებლებო, ქალბატონ ნატო გელაშვილია დღეს ჩვენი მასპინძელი მის ვაჟებთან, გიორგისთან და ლუკასთან ერთად. დიდი მადლობა, რომ დაგვაჩვენეთ. როგორ ახართ? ძალიან კარგად, ძალიან კარგად. მადლობა რომ მოგზავნეთ. ვთქვით, რომ იყოთ კარგად და ოპტიმისტურად, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ შეძახილი ხო იცი ძალიან ბევრს ნიშნავს. ამიტომ ყოველთვის ესე ვამბობ, რომ ვარ არაჩვეულებრივად. მიხარია, რომ ვარ თქვენს ამყოფელში და ვიცი, რომ ეს არის თქვენთვის ერთ-ერთი ძალიან საყვარელი ადგილი, სახლი, ხო ასე? კი, ზოგადად სამივესთვის სახლი არის ეს წერტილი, სადაც ყველა ვარ ძალიან კომფორტულად და კარგად. ეს დრო მოიტანა თუ თავიდანვე ასე იყო? მე საერთოდ სახლისტი ვარ. ნუ ეს ინც ეთქობა დამემსგავსენ, არ ვიცი, იმიტომ რომ ყველაზე მშვიდად ვარ სახლში. საჯობია ყავას. საჯობია. სახლი ყველას გულს ასა. საუბრობთ ყველეთ ღერით. რა ვიცი, ყოველ შემთხვევაში დრო ჩვენთან ერთად ისე გადის, რომ მოსაწყენად ვერ ვიცი. ნუ სახლი კედლები არა, სახლი არის ადამიანები რაც თავარი. და ჟრიამული სიმღერა გამოდის სულ თქვენი სახლიდან, როგორც ამბობთ. მაგის გარეშე არ წარმოგვიდგენიათ. აი ეგეთი ამბავი იყო. ცოტა შემოწუხებელიც არის ხოლმე ხანდახან, ხო. დრო საათი და სივრცე ხანდახან არის რომ მე ვაჩერებ, რომ განსაკუთრებით ღამე უნდათ ხოლმე ხალხური სიმღერები, აი მაგალითად მრავალჟამიერი და ისე კარგად ისმის. ღამისებს არ ზერო მრავალჟამიერი და ლიუტიდან იწება რა, ლიუჩო შედიხა ეს სამეზობლოს ესმის, რომ ნაწყვეტ დაწყვეტ, რასაც ვღერი ხარ. არის ვინმე ყველაზე დიდი ხმაურის გამომწვევი თქვენს ოჯახში თუ ყველანი ერთნაირები ხართ? აა სიმღერის კუთხით ლუკა არის გაფრჩეული, ანუ სიმღერის დილასი, დილა იწება სიმღერით, შუა დღე, ბანაობა, ყველაფერი, არ ყველაფერი. მოსმენა ხარ. ბანაობაში შემგული ხარ ხო აგია? არა, ხა. ტენორ, ტენორ. ბარიები შენ გაქვს, მაგრამ მე. მე ძალიან შვიათად რა, ანუ უფრო შენ ხარ. შვიათად მოდის ეგ რომ ვიმღერო რა. მარტო ქართულებს და ქართულ მუსიკას არ უსმენ. ხო ისე რომ ვერ დაელაპარაკებ, ვერაფერს ვეღარ მოუსმენ. მაგრამ გემოვნებიანი ხა, არა, ისეც არ უსმენ რომ ვიღაცა ხა რა მართლა მომივარდეს და რას უსმენო არ მეტყვის რა. ან ყველა სიამოვნებს. მაგრამ 24 საათი გემოვნებიანი რაცა შეიძლება ადამიანს ტოქსზე ჩამოიგინო და აქ როზი ხა და სუმოსი გაგესმის ის აი რაღაცა წნა დოგინდა და ეგეთ მომენტში შეა და არ არის ხო? ფუფუნება არ არის. აღარ მოსოს რომელმა თქვით, რომ სახლშიო დედა სიმღერებს ამღერით. რატომ? ანუ მაგაზე მარტივი პასუხია რა, ჯერ ეს ერთი რომ კომპოზიტორი გისმის რომ ღერი ხარ. ოჰო. და ანუ ეხა დედა ამარა, გინდა არ გინდა ეგ მომენტი აქ რომ ანუ თავის შემოქმედებას ეხები და იქ კიდე სხვა ნებისმიერ ნებისმიერ შემოქმედებაზე მემართება, გიო. შენ შენ ეგეთი პიროვნება ხარ რომ შენ შემოქმედებას როცა ეხებიან შენთვის დედობაც არ არის და არაფერი, შენ პროფესიონალი ხარ და გინდა მაქსიმალურად ხარისხი და მე ვფიქრობ რომ კრიტიკა არის ყველაზე საჭირო რამ ყველგან, იმიტომ რომ საღი კრიტიკა ზრდის ადამიანს და მით უმეტეს დამწყებ მუსიკოსებს. თქმის ფორმაც მისაღებია. დახმარება ძალიან ეს იყო ცახში რა. ბავშვობაში გახსოვთ დედა როგორი იყო? ეგ მეც მაინტერესებს. აი ზოგადად ესე იყო რომ ანუ მე ვიყავი ანუ თვითონ ტიპაჟებიდან გამომდინარე იყო დამოკიდებულებაც მშობლის რომ ანუ მე ვიყავი ესე თქვათ რაღაც წყნარი ტიპი უფრო გიო იყო ცოტა უფრო მართლა მე პირიქით მეგონა. ხო ანუ ეხა ეხა შევიცვალეთ. ეხა პირიქით არის ცოტა უფრო არა კარგად. იო უფრო ესე ტიპი იყო რომ რაღაცა რა გავა ფუჭო ტიპი იყო და საფუჭებდა ყველაზე. არც არაფერს რაღაცა ისე. ყველაფერი მინუთ ბავში როგორც უნდა იყოს რა ანუ რავი იგინაგან ყველაფერი უნდა და ჩვენ ოჯახში ძალიან მარტივა თითქმის იუმორში გადაგვა ყველაფერი რა. აი იუმორით ვეთყვი თუ რამის ის მინდა თუ რამე არ მომწონს, ასე რომ ბავშვობიდან მოყვება კი. რაც ნელი გასაზრდელი ხო ვიყავ. აი მე საოცარი დედა, აი საოც ყველაფერი გინდა და სამყარო გინდა და აი სულისმოდა გიო და ოღონდ აი იცი როგორი აქტიური იყო რა, ის ზღვაზე რო გაგეშვა დაუშვათ ნაპირზე ორი წუთი მთელ სანაპიროს იცნობდა და ყველა გიო სყვიროდა. და მე როგორ ასწრებდით თან კარიერულ წინსვლას თან ბავშვობის მიხედვას? იყო რაღაცა პერიოდები რომ დატვირთული ვიყავი კონცერტებით, თუ იყო საშუალება აუცილებლად მიმყავდა ბიჭები, იმიტომ რომ ის კულისიც ენახათ, ისიც ენახათ, თუ ესეთი რაღაცა გასტროლივით ეწყობოდა და მიწევდა 10 დღით წასვლა რაღაცა, აუცილებლად ბიჭები მიმყავდა და სხვათაშორის რაც უფრო მეტად დატვირთული ხარ უფრო ასწრებს. ეს პირველად არ მომისმენია წარმატებული ადამიანისგან და მე მგონი ეგა ფორმულა. ესე პირველი სიმღერა თუ არ ვწდები და თუ სწორი ინფორმაცია მაქვს, დაწერეთ მე-4 კლასში იყავით და თოლზე ძალიან პატარა თოლზე კი. არა, სუპირველად ლექსი დავწერე, უფრო
უფრო პოეზია შემოვიდა, მე იყო მუსიკა. ეგ კი არა, ბევრი მე და წერილიც აღარ მახსოვს. მიუხედავად რომ მაგ რაღაცა გარკვეულ წლამდე აღრიცხვა გაკეთებული ეთყობა, მაშინ ცოტა დაალაგებული სტუდენტი ვიყავი და ვიწერდი, დაუშვათ სად დაიწერა, რა დროს დაიწერა წელი, რიცხვი, სათაური. სათაური, მაგრამ ჩემ და საუბედუროთ, ბევრ სათაურით ვეღარ ვიხსენებ ახლა. ბევრის ჰარმონია არ მახსოვს. აი რამოდენიმე სიმღერა, ალბათ ერთი 10-15 სიმღერა არ მახსოვს. და დაიკარგა, ნუ მეხსიერებაში დამეკარგა, იმიტომ რომ მაშინ ახლა ნოტებზე არ ვიწერდი და ეთყობა და არ ვიცი დასაკარგი იყო, შეიძლება რაღაცა მომენტში აღვიდგინო, ვერ გეტყვით რა ესე ხდება. თქვენ რა ასაკის იყავით პირველად რო აი მუსიკამ გაგიტაცათ? აუ ძალიან პატარაობით. კი, კი. ოღონდ ქართულა არ გავსულა. ზეპელინების ფანები. ძალიან დიდი ხანი აი ქართულ როკი იყო რა, რაც შეხებაში არ ვიყავით. ანუ ქართული სიმღერა დავაფასეთ, როცა DHM-ს ჰქონდა კონცერტი ფილარმონიაში და რეპეტიციები იყო ჩვენთან სახლში რა. იმ ხელ შტაბეშელო მოახტინა ამ ხმებმა თან ყველა იხარჯებოდა ამ რეპეტიციებზე. DHM-ს ეგ საფეხური აი ეგრო ქართული სიმღერა ჩვენ ანუ დაეძალებინან, რაღაცა ის ჩაიდო რომ მოусმინეთ და ნახეთ რა კარგია. ეგეთ რამე არ ყოფილა და გიფასებ დედა აგერგეუნები გადაღება. ბევრს გაუშვება ის რომ ეხლა ჩვენ არ გვემღერა ქართულად, აი როგორ ამღერია ნატოშვილები რა. ხო და ეს რომ ბუნებრივად მოვიდა, უფრო მაგარია ჩემი ასვიდრე რომ აი DHM-ს დავესვით და აბა ეხა იმღერდა რაღაცა. აი ეგ კიდე რა ვიცი, ცალკე აი რაღაცა. ქართულ სიმღერას ანუ ვერც იმღერებ თუ აი შენით. მე ზუსტად ვიცოდი რომ ადრე თუ გვიან მიხვიდოდით იქამდე, იმიტომ რომ ადამიანის სმენის გაკვეთილები იმდენი ქონდათ გავლილი, რომ ეს შინაგანად გინდა, არ გინდა, გინდა გენეტიკით, გინდა ბაბუისგან, გინდა მიხვიდოდით, მაგრამ აუცილებლად უნდა აცადო, იმიტომ რომ აი ზეპელინებს უსმენდნენ როგორ ხმაზე, იცი რომ აი თან მე ეხლა რაღაცა როკი და მძიმე როკი ცოტა კი ეხლა უსმე რაღაცა დოზით, მაგრამ ამ დოზით ხო, მაგრამ არც ის არ შემიშლია და უსმენდი ხო, იცი როგორც მონამორჩილი ყველაფერს ვისმენდი. გამღუებელი და ესე ვთქვათ, აი ყოველას დიდი ხელშეწყობა იყო ბაბუა. აი რომ მართლა რომ ჩაი ჩაგვითრია თუ რა ქვია. აი ეგ არის ცხოვრებისეული გაკვეთილი, აი როგორ უნდა შეიყო რომ ალბათ სიმღერა და რაღაცა. რასაკეთებდა ამისთვის? აი არაფერს. აი მეგეთქვი, ყველგან მოწოდებელი იყო. ჩვენ გვიდგავდა აი ამ ხელაჭიქა. ჭიჭიქას და თვითონ იდგავდა ამ ხელას. ღვინოს რო უსვამდით და ჩვენ ორ ჭიქაში რო მაგრა შევდიოდით. უკვე ბაბუ იყო ფხიზლად და დავაი ბაბუ ეს სიმღეროთ, ის სიმღეროთ და მაგრა გვისარდებოდა ჩვენ და რა. მაგა აი მოწოდების თქვენ ეგრე ხო არ გასალაცი. მე ძალიან შეურობთ, ანუ ბაბუ იყო აი კოლორიტული პიროვნება, ხო ვინც იცნობდა. სასმელისგან ბორჯომის და აი მღეროდა და თაი აი ეს ქართული კულტურა და ასე შემდეგ იცოდა უმაღლეს დონეზე და ა ჩვენ შეგვაყვარა პირველი ხმებში გაშლის პედაგოგი იყო, პირველი იყო მრავალჯამიერი თუ რა ვიმღერე. ხედავ ყავა რამდენი ამბები გაგვახსენა, ეგრე იცის ყავა. დედას თუ ახედებთ პირად ცხოვრებაში? კი, კი, თავისთანაა. პირად ცხოვრებაში ვახედებთ, სადაც ალბათ საჭიროა ხო, თორე ყველგან ჩახედება ჩემი აზრით არ არის აუცილებელი. ამ შემთხვევაში დასამალი არა გვაქვს, მე ჩემ რაღაცა ისტორიას უყვები ან დაუშვათ, თორე ტურნე მაქვს, იმას ყვები მე. სალაპარაკო თემა სულ არის, ჭორაობა არ გვიყვარს ოჯახში, უბრალოდ რაღაცა შეიძლება აი ფილმი ავიღოთ რაღაცა სამივემ და მე რაღაცა განვიხილოთ და მე იმ ფილმს რაღაცა ისტორია მოვაყოლოთ, როცა სიტუაცია მოიტანს და ისე შემდეგ. არის ისტორიები რომელიც როცა მოხდება იმ დროს ვერ მოყვები. ვერ მოყვები, მაგრამ გავაძრო და ზეყვები ხო? უეჭველი ხო? გვალბახტარო ეძინა, იმას ვიხსენებ და მე რომ მე გავიგე. აჰა, ხო. ყველაფრის მოყოლა შეიძლება, მაგრამ ეხა საღაცო დათრები და ეხა გიჭის რა, ანუ ისე ცუდად ხარ, ნუ ხდება რა ეგეთი მომენტები და ხათა დედას რატო უნდა, აი რატო უნდა ანერვიულო, როცა შეიძლება რომ არანერვიულო რა. ვარ ღიმილში ყვებიან და მე წარმომიდგინეთ. მე ყვები და თან ეს პატარა იყო, მაშინ სკოლას ამთავრე. მაშინ ვიყავი, ნუ 14-15 წელს ვიყავი და ანუ ისე მოხდა რომ აი ძალიან
გავყევი. ფაერზე დავდები მეთქი და სკამი გავიტანე და შუა აბაშიძეზე ამ სკამზე აი გავყევი და დამეძინა რა. ეხლა აქ მეორე მომენტია, მე ვარ სახში. ხო, ვარ სახში და მეს ვიცი და ეხლა დედაჩემ სახში, მე უნდა ისეთ უნდა მოვიფიქრო ეხლა ამაზე. გავდი, გავდივარ დედა გარეთ და ლუკა გარგათაასვავს. არც უნდა ხავს დედაჩემ სიმდღეს ლუკა რა. თვაგან დაურჩით რა, ისე მოხდა რომ და ისე წნად მოვიდით მეორე სახში რა, ესე ლამაზად და ვიგებს ამის მერე რომ ესე შუა იმაში პარკში ეძინა სკამზე. დღეს უკვე ხა აბაშეზე მეძინა და სამი წელი მაგას რა დამამალინებს დავრეკა ვახავარ რა მომიერეთ მეთქი. საიდუმლოები კონდა მაგზადაზეც ხონია მარა. არი ყოლებიც ხონია. ან ჩვენი ძმაკაციც მოვიდა. ეს ვინ არის? ეს არის დოდი. ეს არის დედას ბიჭი. ეს არის მესამე ძმა ჩვენი. მოსმენაც უყურს ალბათ თქვენი, ხო? კი, გამოუზარდეთ მაგიმაში ისმენს, როცა მუსიკა რეპეტიციები მიდის, ამის ხმას ვერ გაიგებ, დაждდება, ასე რომ ძალიან კულტურული. თუ დოდის უყურს მოსმენა, მე დოდი და ჩვენი მაყურებელი სიამოვნებით მოვისმენთ თქვენს ნამღერს. დიდი სიამოვნებით შეგისრულებთ. დავლევს ალხინოს ამ გულს მოეფერება მომენა დრეძალია ბიჭო რამე შველება მომენა დრეძალია ბიჭო რამე შველება ღვინო არის ნედარება დუჩის ღვინოს ედანება შენი ჯირიმე ღვინო არის ნედარება დუჩი ღვინოს ედანება შენი ჯირიმე გულისევ მაისოს თუმცა რა მემღერება მომენა და რეძალიან რა ქნა რა მეშველე ძალიან და გოგო რამე შველება გვინო არის ნეტარება თუჩიც გვინოს ეტანება შენი ჯირიმე გვინო არის ნეტარება თუჩიც გვინოს ეტანება შენი ძალიან სასიამოვნოა ყოველთვის თქვენი მოსმენა და ბიჭებთან ერთად კიდე უფრო განსაკუთრებით. ძალიან დიდი მადლობა რომ გავიზიარეთ თქვენი ისტორიები. მადლობა. მე მაყურებელს მომდევნო ორ შაბათამდე დავემშვიდობები. კარგად გზანდებოდეთ.